Kartuli Jari Delta Smir Damza Devuli Javshan Gilet Abitada Javshan Chap Hutabita Richard Delta Tav the Swiss Utskabiskan Uprecedento Hut Million Laram de Hirebulevis Shekwatame Tav the Swiss Ministries Gans Halabit Productus Technical Monatemebi Sakartolo Shea Revolutalis Mothomnev Zekneva Morgabuli Levan Isuria Sakhadro Summit Snero Technical Center She Individual Redats with Sexual Babis Gamuts that Estilebas Daestro. Ჩვენ 5 მილიონამდე ლარის ინვესტიციას ვახორციელებთ დელტაში და მალე ჩვენი სამხედრო მოსამსახურეები აღიჭურვებიან ქართული წარმოების ჯავშან ჟილეტებით და ჯავშან ჩაფხუტებით. ეს არის ჩვენი გაცხადებული პოლიტიკა, რომ მაქსიმალურად ხელი შეუწყოთ ადგილობრივ წარმოებას, სამხედრო წარმოება მოქვს მხედველობაში. მე თავად გამოცადე საკუთარ თავზე ჩავიცვი მორიგე, ეს არის ნამდვილად გამოცდილების გაზიარების შედეგად მიღებული პროდუქტი და ვფიქრობ, რომ ჩვენი ჯარისკაცები მაქსიმალურად გამოიყენებენ შესაბამის აღჭურვილობას თავიანთი უსაფრთხოებისა და წარმატებით მისიებში მონაწილეობის. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს ინვესტიცია მნიშვნელოვნად გაუმჯობესებს ჩვენს კონკურენტულ პოზიციას, მოგცემს შესაძლებლობას სერიული წარმოების შედეგად მოვახდინოთ თვითღირებულების შემცირება იმისთვის, რომ განახორციელოთ საერთაშორისო გაყიდვების კიდევ უფრო მეტი სტიმულირება.